Lexi Jazz Festival-ი მსოფლიოში პოპულარული Cool and the Gang-ის კონცერტით გაიხსნა. სცენაზე 50 წლიანი სტაჟის მქონე ჯგუფის წევრებმა მელომანებს 2 საათიანი პროგრამა შესთავაზეს. საღამომ როგორც მოსალოდნელი იყო, დიდი ოვაციის თანხლები ჩაიარა. შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის პირველი საღამო Cool and the Gang-მა გახსნა. ბათუმის სტუმრებს ყოველსათვის ნაცნობი ჯგუფის წევრები საყვარელი სიმღერებით შეეგებნენ. ფანკის, სოულისა და R&B-ის ვარსკვლავებმა 2 საათიანი შოუ გამართეს. 50 წლიანი ისტორიის მქონე ჯგუფმა თითქმის ყველა ოქროს ჰიტი შეასრულა. ზეგენგი საქართველოში მეორედ ჩამოვიდა, თუმცა თბილისური აუდიტორიისგან განსხვავებით, ბათუმში შეკრებილი საზოგადოება კიდევ უფრო გაოცებული დარჩა. They were amazing. ძალიან მაგარი იყო, კარგი დრო გავატარეთ და იმედია მალე დავბრუნდებით. We had a lot of fun on stage. მაყურებელმა ყველაფერი ძალიან კარგად მიიღო. მადლობა საქართველოს. ნამდვილად საოცარი დრო გავატარეთ. ეს შოუ ძალიან ემოციური იყო. ძალიან მაღალ დონის მუსიკოსები არიან, ყველა ჟანრის მუსიკოსები და ესონ ესეთ კონცერტებზე ნამდვილად მათთვის მასტერ კლასია და დაასთავარე ბედნიერი ხალხია, ცხოვრება უხარია. ეს მათი სიხარული მე გადმოდის უკვე თვითონ სმენელზე. ლეგენდარული ჯგუფის კონცერტს სხვადასხვა თაობის მსმენელი ესწრებოდა. 50 წლიანი ისტორიის მქონე ჯგუფმა უკმაყოფილო არავინ დატოვა. ძველი ბავშვობა რო უსმენ და უყურებ და მე ეს რანგები რო ესე ცოცხლად წარმოდგენას უყურებ, ძალიან სასიამოვნოა. საქართველოს რარა და ფანკი ჭირდება და ძალიან ემოციური და ესეთ ფანკი დღე იყო დღეს. ყოველ წელს მე ვიღებ ჯაზ ფესტივალს და ძალიან დიდ სიამოვნებას ვღებულობ. ნუ აი ჩემი პროფესია ძალიან მიყვარს. წარმოედგინე ახლა ესეთი ახლო კავშირი მაქვს ამ მუსიკოსებთან. სპეციალურად ჩამოვედი დღეს. იყო არაჩვეულებრივი ძალიან და მიხარია რომ ბათუმში ტარდება ესეთი საღამოები. შავი ზღვის სანაპიროზე ჯაზის დღეები გრძელდება. მელომანებს წინ კიდევ 3 კონცერტი ელოდებათ.